მთავრობამ პენსიების ინდექსაციის გადაწყვეტილება მიიღო. რა სქემის მიხედვით გაგეზრდებათ პენსია? გამარჯობათ, ეს ბიზნეს პარტნიორია, მე ნიკა მუკბანიანი ვარ და გიყვებით თქვენთვის მნიშვნელოვანს. ღვინის ექსპორტის ზრდის ტენდენცია შენარჩუნებულია, თუმცა საექსპორტო ბაზრების გაფართოვება და ცნობადობის გაზრდა ისევ აქტუალურია. როგორ აპირებენ ქართველი მეღვინეები ფასითა და ხარისხით კონკურენციას საერთაშორისო ბაზრებზე? ვრცლად ბიზნეს პარტნიორში. საფეიქრო წარმოება საქართველოში. 30 წლის შემდეგ ქართული ტრიკოტაჟის წარმოება განახლებას იწყებს. რა პერსპექტივა აქვს ახალ პროექტს და რა ტექნოლოგიები დაიწყება ტრადიციული ქართული სამოსის ელემენტებით ახალი ტანსაცმლის წარმოება. დეტალები ბიზნეს პარტნიორში. რამდენიმე წლიანი მსჯელობის შემდეგ საქართველოში პენსიების ინდექსაცია დაიწყება. როდიდან და რა სქემით გეგმავს მთავრობა საბაზისო პენსიების ზრდას და არის თუ არა ინდექსაცია საკმარისი ღირსეული პენსიების მისაღებად. დეტალები და შეფასებები ბიზნეს პარტნიორში. მოქალაქეების ღირსეული პენსიით უზრუნველყოფა საქართველოს ყველა მთავრობისთვის გამოწვევა. მიუხედავად იმისა, რომ ბიუჯეტიდან პენსიებით უზრუნველყოფისთვის თითქმის 2 მილიარდი ლარი იხარჯება, პენსია მინიმალურია და მცირდება მისი მსყიდველუნარიანობაც. პენსიებსა და სამომხმარებლო ფასებს შორის ბალანსის აღდგენისთვის პენსიების ინდექსაცია მოხდება. როდიდან დაიწყება პროცესი, ამას ახლა ნინო ტაბატაძე გვეტყვის. ნინო, რა სქემით გაეზრდებათ მოქალაქეებს პენსია? რამდენიმე წლიანი მსჯელობის შემდეგ მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება პენსიების ინდექსაცია მოახდინოს, თუმცა ამის შესახებ ჩვენ გავიგეთ არა მთავრობისგან, არამედ სავალუტო ფონდისთვის გაგზავნილი დოკუმენტიდან, სადაც წერია, რომ 2021 წლიდან დაიწყება პენსიების ინდექსაცია. ასევე აღნიშნულია, რომ ეს ინდექსაცია მოხდება ეკონომიკური ზრდის შესაბამისად, მაგრამ იქნება ნომინალურ ეკონომიკურ ზრდაზე უფრო დაბალი და საბოლოო ვერსიას მთავრობა წლის ბოლომდე შეიმუშავებს. შეთანხმებულია, რომ ინდექსაციის წესი შეინარჩუნებს პენსიების ზრდას ნომინალური მთლიანი შიდა პროდუქტის ქვემოთ. ასე რომ პენსიებზე გაწეული მთლიანი ხარჯი დარჩება მშპ-ს 4,5%-ის დაბლა, არასასურველი დემოგრაფიული პროგნოზის პირობებშიც კი. ეს უზრუნველყოფს ბიუჯეტის მოქნილობას, რაც მომავალში საშუალებას გააჩენს სხვა დამატებითი და უფრო მიზანმიმართული სოციალური ხარჯებისთვის. პენსიების ინდექსაციის ვალდებულება მთავრობამ აიღო დაგროვებითი საპენსიო სქემის ამუშავებასთან ერთად. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ აუცილებელია მოხდეს გარკვეული წილად მკვეთრი ინდიკატორების ჩაწერა დოკუმენტაციაში, რადგანაც ეს თემა ჩამოშორდეს მუდმივად არსებულ საარჩევნო პოპულისტურ დაპირებებს. მეორეს მხრივ კი არის აღნიშნული, რომ მართალია პრობლემა არის მოსახლეობის პენსიებით უზრუნველყოფა, თუმცა ეს პრობლემა შეიძლება გახდეს ბიუჯეტისთვის, რადგანაც ბიუჯეტისთვის ის შეიძლება იყოს დამატებითი წნეხი. ინდექსაცია იმაჩნია, რომ არის სწორი, იმიტომ რომ არსებობს შესაბამისად ინფლაციური პროცესები, რის გამოც რეალური პენსია მცირდება წლიდან წლამდე და ამისგან გარკვეულწილად პენსიონერები იქნებიან დაცული. ეს ეკონომიკას რასაკვირველია და ზოგადად სახელმწიფოს ხაზინას დააწვება შედარებით მძიმედ, იმიტომ რომ ეს გამოიწვევს რასაკვირველ ყოველწლიურად პენსიის ზრდას. და ამის შესაძლებლობა ჯერჯერობით ამ ეკონომიკურ მონაცემებით მკვეთრად არ აქვს სახელმწიფოს. ჩვენ გვინდა კონკრეტული დაპირება. კონკრეტული დაპირება გვჭირდება იმისთვის და კონკრეტული ვალდებულების აღება მთავრობის მხრიდან, რომ ზუსტად ამ ტიპის პენსიების დას, რომელიც ყოველთვის შემდეგ კავშირში არის არჩევნებთან, საწინასაარჩევნო პერიოდთან, ამ ტიპის რისკის მინიმიზაცია მოხდეს. ანუ ყველა მოქალაქემ იცოდეს, რომ იმას ეკუთვნის ყოველ წელს საბაზისო პენსიის პირობითად 4% ნახევარიანს და ეს არ არის დამოკიდებული იმაზე, გვაქვს საარჩევნო წელი თუ არ გვაქვს საარჩევნო წელი. როგორი უნდა იყოს ღირსეული პენსია? ამაზე პასუხის გასაცემად პირველ რიგში აუცილებელია საარსებო მინიმუმის დადგენა, რომელიც იქნება რეალობასთან მიახლოებული და ამის შემდეგ სახელმწიფომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, შეძლებს თუ არა უზრუნველყოს თავისი მოქალაქეები ამ საარსებო მინიმუმთან გათანაბრებული პენსიით თუ დაამატოს გარკვეული სქემები. როგორც იცით, ასეთი ტიპის სქემა უკვე ამოქმედდა, ეს არის დაგროვებითი საპენსიო სქემა, სადაც 6%-იანი კონტრიბუციით მთავრობა, მოქალაქეები და ასევე დამსაქმებლები თანხების აკუმულირებას ახდენენ. ამ სქემის ირგვლივ კრიტიკა ისევ არსებობს და არ ცხრება, თუმცა მეორეს მხრივ ექსპერტები მიიჩნევენ, რომ საარსებო მინიმუმის დათვლასთან ერთად სხვა დამატებითი სვეტებიც უნდა შემოვიდეს ამ რეფორმაში, რათა თვითდასაქმებულებიც ჩაერთონ აღნიშნულ პენსიების მიღების სქემაში.
მას შემდეგ რაც დავიანგარიშებთ კაფიოდ ზუსტად რამხელა არის ქვეყანაში საარსებო მინიმუმი, შემდეგ ამოცანა დგება სახელმწიფოს წინაშე, რომ თითოეული პენსიონერის პენსია, მისი საბაზისო პენსია უნდა იყოს მინიმუმ ამ არსებული საარსებო მინიმუმის დოლი. თუ ის ვერ ახერხებს თავისი ძირითადი წყარო, რომელიც არის საბაზისო პენსია, რომ ასეთ მინიმუმამდე აიყვანოს თითოეული საქართველოს მოქალაქე, მაშინ უკვე მოდის დგება დღის წესრიგში ალტერნატიული სქემები, მაგალითად დაგროვებითი პენსიის მოდელი, ეს არის სწორედაც ალტერნატიული სქემა. დღევანდელ ჩვენ საპენსიო პრობლემას მე სამ რამეს უწუნებ. პირველი ეს არის ინფლაციაზე მიბმული ინდექსაციის ნაწილი და არც არავინ არ ვარ გარანტირებული, არც მე, არც თქვენ, ვინც ესე ვთქვათ ამ საპენსიო შენატანს ვაკეთებ და საქმებულები, რომ იგი 30 წლის მერე, 25 წლის მერე, 20 წლის მერე ჩვენ რეალურად ის თანხა გვექნება, რაც ესე ვთქვათ შევიტანეთ. მეორე, ეს უნდა იყოს აუცილებლად ნებაყოფილობითი, არ შეიძლება რომ ეს იყოს სავალდებულო, იმიტომ რომ ეს თვითონ ეწინააღმდეგება ადამიანების შესაბამის თავისუფლებას, მათ შორის არაკონსტიტუციურადაც კი მიმაჩნია და რაც ყველაზე მთავარია მესამე, ეს უნდა იყოს კერძო და არა სახელმწიფო ესე ვთქვათ სტრუქტურა. და ბოლოს ვიდრე ინდექსაციის მექანიზმი ამოქმედება, მომავალ წელს 1 იანვრიდან პენსიონერებს 20 ლარით გაეზრდებათ პენსია, დაახლოებით 880,000 მოქალაქე ისარგებლებს ამ გაზრდილი პენსიით. 1 ივლისიდან 70 წელზე მაღლა მყოფ პენსიონერების პენსია კიდევ 30 ლარით გაეზრდება. რაც შეეხება საპენსიო სქემას, აქ 900,000 ადამიანზე მეტი არის უკვე გაწევრიანებული და აკუმულირებულია 524 მილიონ ლარზე მეტი. მადლობა ნინო პენსიების ინდექსაციის დეტალებზე ნინო ტაბატაძე საუბრობდა. თბილისის საერთაშორისო აეროპორტს ენერგომომარაგება ეზრდება. სემეკის გადაწყვეტილების საფუძველზე საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემამ და თელასმა 8.3 კილომეტრიანი საკაბელო ხაზი და 35 კილოვატი ძაბვის 2 სახაზო უჯრედი ააშენეს. პროექტი მიზნად აეროპორტისა და სხვა სტრატეგიული ობიექტების ელექტროენერგიით საიმედო და უწყვეტი მომარაგება სახელდება. სემეკის თავმჯდომარემ დღესვე პროექტის განხორციელების საუცილებლობასა და ამ თვალსაზრისით სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომლის ფარგლებშიც აღნიშნული უბნის უსაფრთხო და უწყვეტი ელექტრომომარაგება განხორციელდება. ეს არის დამატებითი კვების ხაზი, რომელიც აეროპორტს და მიმდინარე დასახლებას მოემსახურება. 8 კილომეტრზე მეტი ახალი ხაზი აშენდა, ნავთობის ქვესადგური გაძლიერდა დამატებითი მოწყობილობებით და ინფრასტრუქტურით. მოხმარება დატვირთვები იზრდება კვანტში და აქედან გამომდინარე მეტი ყურადღება მოითხოვს ისეთი სტრატეგიული ობიექტების ელექტრომომარაგება, როგორც აეროპორტია. აქედან გამომდინარე, თელასმა უშუალოდ უზრუნველყო კაბელის ჩადება აეროპორტის ქვესადგურიდან ჩვენს ქვესადგურამდე, ხოლო ელექტროსისტემა მოაწყო უჯრედი თავისი დაცვებით და თავისი მიერთებით. ეს თელასისთვის საკმაოდ მსხვილი ინვესტიციაა. დაიხარჯა დაახლოებით 2 მილიონი ლარი. ტექნიკურად საკმაოდ რთული პროექტი განხორციელდა და აეროპორტის გარდა სხვა ობიექტების საიმედო ენერგომომარაგებას მივიღებთ. 30 წლის შემდეგ პირველად ქართული ტრიკოტაჟის წარმოება განახლებას იწყებს. ახალი ქართული ბრენდის შალის ჯორჯიას პრეზენტაცია დღეს გარდენ ჰოლში იმართება. ბრენდის 2020 წლის შემოდგომა ზამთრის პრეკოლექციის ჩვენება 70 კოსტიუმს აერთიანებს. რა პერსპექტივა აქვს საქართველოში საფეიქრო წარმოებას და როგორია ახალი ბრენდის გეგმები? ამ თემებზე ახლა შალის ჯორჯიას დირექტორთან ნინო კაპანაძესთან ერთად ვისაუბრებთ. ქალბატონ ნინო, მოგესალმებით და მადლობა ბიზნეს პარტნიორთან თანამშრომლობისთვის. მოგესალმებით. დავიწყოთ პირველ რიგში საინტერესოა რატომ გადაწყვიტეთ ამ ბიზნესში ინვესტირება. საქართველოში ამ სექტორის განვითარების რა პერსპექტივას ხედავთ პირადად თქვენ? საქართველოში ოდითგანვე უამრავი საფეიქრო წარმოების წარმოება არსებობდა. ამიტომ, როდესაც გადავხედეთ თუ კი რა არ კეთდებოდა საქართველოში, ჩვენ მივედით იმ აზრამდე, რომ ძალიან კარგი და საინტერესო იქნებოდა თუ ამ ტრადიციას აღვადგენდით. ძალიან რთული იყო ამ გადაწყვეტილების მიღება, რადგან 30 წლის წყვეტა საკმაოდ დიდი დრო არის და მაგრამ ჩვენ ეს გამოწვევა მივიღეთ და მე ვფიქრობ, დღევანდელი კოლექცია ამის დამადასტურებელია, რომ ყველა დაბრკოლების გადალახვა შეიძლება თუ არის სურვილი. რას თავაზობთ მომხმარებელს? საინტერესოა რითია გამორჩეული შალის ჯორჯიას პროდუქცია და გათვლილია თუ არა ის ნებისმიერი ასაკის მომხმარებელს? დიახ, ჩვენი კოლექცია გათვლილია ნებისმიერი ასაკის მომხმარებელზე.
მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო კოლექციას წარუდგებით მაყურებელთან და წარუდგენთ ჩვენ საზოგადოებას. ჩვენი კოლექცია განსაკუთრებული იმით არის, რომ ეს ტრიკოტაჟი არის შექმნილი საქართველოში, ჩვენს საწარმოში და ამიტომ მე ვფიქრობ, უფრო მეტ მოწონებას დაიმსახურებს სხვა კოლექციებთან შედარებით. ქაბოდონინო, სამომავლოდ რა მოცულობის ინვესტიციის განხორციელებას გეგმავთ ამ სექტორში? ამ ეტაპზე ჩვენ გაგვაჩნია მხოლოდ მცირე ქარხანა, რადგან საკმაოდ პრობლემატური იყო არა მარტო საქსოვი დანადგარების მოძიება, არამედ პროფესიული შტატის მოგროვება და ჩვენ ვაპირებთ, რადგან ყველა დაბრკოლება გადავლახეთ, ვნახეთ, რომ ძალიან საინტერესო არის შეძლებადი არის ეს ყველაფერი. ჩვენ ვაპირებთ ალბათ საკმაოდ სოლიდური თანხმის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს უკვე გეგმებში უფრო დიდი ქარხნის მშენებლობა, ასევე პროფესიული სასწავლებლის გახსნა, იმიტომ რომ აღსაღზრდელი არის შტატი, რადგან პროფესიით შენარჩუნებული არის მხოლოდ ძალიან მცირე რაოდენობის ტექნოლოგები, მქსოველები, მკერვები, აი უშუალოდ ამ ტრიკოტაჟის სფეროში. მე მინდა დავაკონკრეტო და ალბათ 2 მილიონ ლარამდე ვაპირებთ ინვესტიციის განხორციელებას 2020 წელიწადში და ვფიქრობ უკვე უფრო დიდი საწარმოთი წარმოგიდგებით მალე. საინტერესოა, რამდენი ადამიანია დასაქმებული თქვენთან და ასევე რამდენი სახის ტანის სამოს აწარმოებთ ამ ეტაპზე? ამ ეტაპზე ჩვენ ვაწარმოებთ მხოლოდ ქალის სამოს. ჩვენთან ამ ეტაპზე არის 15 ადამიანი დასაქმებული. მაგრამ ჩვენ ყოველდღიურად ვზრდით, ვყიდულობთ ახალ დანადგარებს და ასევე გეგმაში გვაქვს დავამატოთ მამაკაცის კოლექცია და ბავშვის კოლექციაც. და ბოლოს კითხავთ, ექსპორტზე თუ აპირებთ საკუთარი პროდუქციის გატანას ამ მიმართულებით, როგორია თქვენი გეგმა? აუცილებლად ვაპირებთ. ჩვენ უკვე გვაქვს მოწვევა 2 საკმაოდ უკრაინაში Fashion Week-დან გვაქვს მოწვევა, სადაც ჩვენი კოლექციით თებერვალში წარუდგებით და მარტში გვაქვს საგამოფენო სივრცეში ყაზახეთში, საკმაოდ ძალიან დიდ გამოფენაზე გავდივართ ასევე ჩვენი კოლექციით. აუცილებლად გავალთ ექსპორტზე და იმედია ქვეყნის გარეთაც დიდ კმაყოფილებას და დიდ მოწონებას დავიმსახურებთ. დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებებს. ბიზნეს პარტნიორის შეკითხვებს შალის ჯორჯიას დირექტორი ნინო კაპანაძე პასუხობდა. ერთ წელში პერიოდული ტექდათვალიერება 800.000-მა ავტომობილმა გაიარა, რაც მთლიანი ავტოპარკის თითქმის 62%-ს შეადგენს. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით პირველადი ტექდათვალიერების გავლისას ავტომობილთა 60% დახარვესდა. თუმცა განმეორებით ვიზიტზე მათმა ნაწილმა ხარვეზები გამოასწორა. მომდევნო წლიდან ავტომობილების ტექდათვალიერების პირობებში მორიგი ცვლილებები შევა. 2020 წლის 1 აპრილიდან საქართველოში შემოსული ყველა ავტომობილისთვის კატალიზატორთან დაკავშირებული მოთხოვნები გამკაცრდება. ამასთან ამავე პერიოდიდან საქართველოში მარჯვენა საჭიან ავტომობილებზე საჭის გადატანა აიკრძალება. 1 აპრილიდან რეალურად აიკრძალება საჭის გადატანა. თუ კი ავტოსატранსპორტო საშუალება შემოვა მარჯვენა საჭით, ხოლო მას გადაუტანენ საჭეს 1 აპრილამდე ჩვენ მას ერთიანი საინფორმაციო პლატფორმის შექმნასაც უგეგმავთ, სადაც ეს ყველაფერი მოიყრის თავს. ესეთი ავტოსატранსპორტო საშუალება ვერასდროს არ გაივლის ტექნიკურ ინსპექტირებას, იმიტომ რომ ეს არის ძალიან სახიფათო საგზაო მოძრაობისთვის. ვისაც უკვე გადატანილი აქვთ, მაგათ არ შეეხებათ. მეტად მნიშვნელოვანი გამოწვევა ამ დრომდე რაც იკვეთება არის გამონაბოლქვი. ჩვენ ვხედავთ, რომ შემდეგი წლიდან, მხოლოდ აპრილიდან შედის კატალიზატორი სავალდებულო იმ კატეგორიის ტრანსპორტისთვის, რომლებიც თავიდან შემოვა და რეგისტრირდება, ამიტომ ავტოპარკი, მთლიანი ავტოპარკი რჩება პრაქტიკულად ხელუხლებელი ამ მიმართულებით, ამიტომ თუ ქუჩაში გამონაბოლქვის კონტროლი მოკლევადებში არ დაწესდა, მაშინ ჩავთვალოთ, რომ გამონაბოლქვის მიმართულებით ტექნიკურმა ინსპექტირებამ პრაქტიკულად ვერ იმუშავა. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის განცხადებით, სახელმწიფო საწარმოების პრივატიზაცია შესაძლოა სწრაფი ტემპებით ვერ განხორციელდეს. ნათია თურნავა ამბობს, რომ ქონების პრივატიზაციისგან განსხვავებით მთავარი სირთულე ასეთი საწარმოების ობიექტური შეფასებაა. მინისტრის განცხადებით, ასეთ საწარმოებთან დაკავშირებით მუშაობა გეგმაზომიერად სტრატეგიის მიხედვით მიმდინარეობს.
TBC ბანკმა კორპორაციულ სოციალური პასუხისმგებლობის ანგარიში წარადგინა. 2019 წელს CSR მიმართულებით განხორციელებულ აქტივობებს შორის მცირე ბიზნესის მხარდაჭერა ისევ ერთ-ერთი აქტუალური საკითხი იყო. კიდევ რა პრიორიტეტები გამოკეთა TBC-ის გასული წლის საქმიანობის ანგარიშმა და როგორია იმ კომპანიის სოციალური პასუხისმგებლობა, რომელიც ქვეყანაში 7000-ზე მეტ ადამიანს ასაქმებს. ქრისტინა გამთენაძე გიამბობთ. განათლება, სპორტი, კულტურა, მცირე ბიზნესის მხარდაჭერა. ეს იმ პრიორიტეტული მიმართულებების ნაწილია, რაზეც TBC ბანკი გასულ წელს კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში აქტიურად მუშაობდა. კომპანიაში, რომელიც 27 წელია ერთ-ერთი მსხვილი დამსაქმებელია, კარგად ესმით, რომ კმაყოფილი თანამშრომელი წარმატებული ბიზნესის გარანტიაა და ამ პრინციპის დამკვიდრებას ახლა პარტნიორებშიც ცდილობენ. მსხვილი ფინანსური ინსტიტუტი პოტენციური ინვესტორების მოძიებასა და საჭირო კომპეტენციის შეძენაში მცირე კომპანიებს წლებია ეხმარება. ამ ტიპის მხარდაჭერა TBC-ის 2019 წლის პრიორიტეტებშიც მოხვდა. ჩვენ არ უყურებთ CSR-ს როგორც ხარჯს. CSR არის ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი. ძალიან მნიშვნელოვანია ერთმანეთს ემთხვეოდეს კომპანიის მისია და კომპანიის ზოგადი ხედვა თუ როგორ მატებს საზოგადოებას მეტფასეულობას თავისი საქმიანობით და რომ ეს მხოლოდ არ იყოს ორიენტირებული მისი შემოსავლების გაზრდაზე, არამედ ასევე იყოს ორიენტირებული საზოგადოების განვითარებაზე და ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად კომპანიებს ესმოდეთ და ჩვენ ვცდილობთ TBC-ში ძალიან კარგად გავიაზროთ, რომ კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა გრძელვადიანში ბრუნდება უკან კომპანიაში. CSR ისეთივე მნიშვნელოვანი პროცესია ბიზნესებისთვის და კომპანიისთვის, როგორც ყველა დანარჩენი ბიზნეს ფუნქცია, წელს განსაკუთრებული მნიშვნელობის წელია, რადგან მწვანე ინიციატივის და გარემოზე ზრუნვის მიმართულება დაემატა TBC-ის პლატფორმებს, რომელშიც ჩვენ აქტიურად მუშაობთ. უკვე გვაქვს რამდენიმე ინიციატივა, რომელიც ამ წელს დაინერგა, თუმცა 2020-ი განსაკუთრებით ფოკუსირებული იქნება 2020-ში ეს მიმართულება. ბიზნეს განათლების ფარგლებში წელს TBC ბანკის მიერ ორგანიზებულ ტრენინგებს 4000-მდე ადამიანი დაესწრო. განათლების მიმართულების წელს პირველად განხორციელდა ახალი პროექტი TBC სტიპენდიანტები. 2019-ში ბანკის სტიპენდია 200 მოსწავლეს დაენიშნა. ახალი თაობის ხარდაჭერა და განათლების პროექტები ზოგადად TBC-ის ყოველთვის იყო TBC-ის ერთ-ერთი პრიორიტეტი, თუმცა ბოლო წლებში უფრო ფართო მასშტაბი შეიძინა, გვაქვს რამოდენიმე ძირითადი მიმართულება. ეს არის პირველ რიგში ეს არის სტიპენდიანტების პროგრამა, რომელიც ეხება სკოლის ასაკის ბავშვებს და ამ ეტაპზე გვყავს 200 სტიპენდიანტი მთელი საქართველოდან. შარშან დავიწყეთ ეს პროგრამა და ვფიქრობთ, რომ უნდა გავაგრძელოთ და ვთქვათ რაღაც უფრო ისეთი მასშტაბური ხასიათი მივცეთ. TBC-ის ყურადღების მიღმა წელს არც გარემოს დაცვითი საკითხები დარჩენილა. კომპანიამ ISO სტანდარტების შესაბამისი პოლიტიკა შეიმუშავა და მწვანე ინიციატივის ფარგლებში ავტოპარკი განაახლა. კომპანიის ავტომობილების 70% ჰიბრიდული და ელექტრომობილებით ჩანაცვლდა. დღეს TBC-ის 70%-ზე მეტი ავტოპარკის უკვე ჩანაცვლებული ყავს უფრო გარემოსადმი მეგობრული ავტომობილებით. ეს არის 54 ჰიბრიდული ტიპის ავტომობილი და 19 ელექტრომობილი. ამას გარდა მთლიანად 14 ლოკაციაზე უკვე ელექტროდამტენები გვაქვს დამონტაჟებული, რაც მთლიანობაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაახლოებით 35-40%-მდე მთლიანად ჩვენი გამონაბოლქვის, ანუ საწვავიდან ასე ვთქვათ გამონაბოლქვის შემცირების საშუალებას გვაძლევს. TBC-ის მიმდინარე წლის დასკვნითი ღონისძიება ბიზნეს დაჯილდოება 2019 იყო. წელს მასში 300-ზე მეტმა კომპანიამ მიიღო მონაწილეობა. 4 წლის განმავლობაში კი ბიზნეს დაჯილდოების პლატფორმამ 2000-მდე წევრი გააერთიანა. ქართული ღვინის საექსპორტო პოტენციალი საერთაშორისო ბაზარზე. როგორ უნდა მოხდეს ღვინის სამშობლოში წარმოებული ღვინის ცნობადობის გაზრდა და საექსპორტო ბაზრების გაფართოება? რა ძირითადი გამოწვევებია სექტორში და როგორ აფასებენ ქართველი მეღვინეები 2019 წელს? ეს არის დღეს ბიზნეს პარტნიორის მთავარი თემა. ჩემი თანაწამყვანი კომპანია ჯეპრას დამფუძნებელი ლომაშვილია. მოგესალმები. ჩვენს კითხვებს კი თბილღვინოს პროდუქტების განვითარების მიმართულების ხელმძღვანელი ლაშა ლომაშვილი და შუხმან ვაინსის გენერალური დირექტორი ნუცა აბრამიშვილი უპასუხებენ. გამარჯობათ და მადლობა ბიზნეს პარტნიორთან თანამშრომლობისთვის. დავიწყოთ 2019 წლის შეჯამებით. საინტერესოა რა იყო სექტორში და პირადად თქვენი კომპანიებისთვის მთავარი გამოწვევა 2019 წელს.
მივესალმებ მაყურებელს, გამარჯობათ კიდევ ერთხელ. ძალიან ასე ვთქვათ, დატვირთული წელიწადი იყო სექტორისთვის, ასევე კომპანია შუხმანისთვის გამოწვევებით გაჯერებული. პირველი გამოწვევა სექტორისთვის იყო ის, რომ შეგვენარჩუნებინა ისეთ ყიდულობით უნარიან ბაზრებზე ერთის მხრივ შეღწევა როგორც ქართული ღვინის, ქართული ბრენდის 80 წლიანი ტრადიციის და შემდგომ უკვე შენარჩუნება ცხადია. დივერსიფიკაციის პოლიტიკის ფარგლებში სექტორმა შეძლო ძალიან ბევრი მრავალფეროვანი ბაზრებზე ქართული ღვინის სახელის დამტკიცება და ასევე რასაკვირველია ერთ-ერთი კონტრიბუტორი გაახლავთ შუხმან ვაინს ჯორჯია თავისი წარმოებით, თავისი სხვადასხვა პროფილური მიმართულებით და შესაბამისად ჩვენც ასევე ვიყავით ამ პროცესებში ჩართული. რაც შეეხება კერძოდ უშუალოდ ჩვენი კომპანიის მაგალითზე გქონდა ორი მნიშვნელოვანი გამოწვევა. რაზეც ალბათ ვისაუბრებთ, ეს იყო სოფლის მეურნეობის განვითარების მიზნით უშუალოდ მევენახეობის მოვახერხეთ და დავამატეთ 40 ჰექტარი ვენახები გავაშენეთ, რომელიც ასევე უნდა აღინიშნოს, რომ შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში დაფინანსდა და მეორე გამოწვევა ეს უშუალოდ უკავშირდება ღვინის ტურიზმს, წარუდექით ფაქტიურად უპრეცედენტო დეველოპერული პროექტით. ეს არის შუხმანის ექსკლუზიური ღვინის სოფელი. ანუ ფაქტიურად გავაშენეთ სოფელი სოფელში. ჩვენი შატო მდებარეობს თელავის რაიონში, სოფელ კისისხევში და ამ სოფელში კიდევ ახალი სოფელი გაჩნდა, ჩვენი სოფელი, სადაც უკვე კისისხევი ქვია თუ შუხმანის სოფელი? კისისხევი ქვია სოფელს და კისისხევში მდებარე შუხმანის სოფელი და შემდგომ უკვე ძალიან საინტერესოა ის, რომ ღვინის ტურისტებისთვის აი ეს ძალიან საინტერესო კონცეფცია შეიქმნა და მაგაზე ცალკე უნდა ვისაუბროთ, იმდენად მნიშვნელოვანია ხა. ლაშა, თქვენ რა სიტყვით, რა ქნა თბილღვინომ, ერთ-ერთი ყველაზე ძველი ტრადიციული კომპანია. 2019 წელი როგორი იყო თქვენთვის? გამარჯობა, მივესალმები მაყურებელს. 2019 წელი თბილღვინოსთვის იყო ძალიან საინტერესო და მრავალმხრივ დატვირთული სხვადასხვა მიმართულებებით, როგორც თუნდაც მევენახეობის კუთხით, ასევე ბაზრების დივერსიფიკაციის კუთხით, საექსპორტო ბაზრებზე განვითარების კუთხით, ადგილობრივ ბაზარზე გავაქტიურდით ძალიან რაც ჩვენთვის იყო რაღაც სიახლე და აი ახალი ბაზრები ახსენეთ, მათ შორის მე მგონი არის უზბეკეთი, კანადა და ასე შემდეგ. რა როგორ შედეგი როგორი გაქვთ ამ დროისთვის თუ შეგიძლიათ გითხრათ ამ ახალი ბაზრების ათვისების კუთხით? ანუ თბილღვინოს ერთ-ერთი მთავარი ღირსება, ასე ვთქვათ, არის დივერსიფიცირებული ბაზრები. ჩვენ დაახლოებით 30-ზე მეტ მსოფლიოს ქვეყანაში ვართ წარმოდგენილი და თვითონ ამ ქვეყნებში ვართ ჩაშლილი, ასე ვთქვათ, თვითონ ბაზარშივე ვცდილობთ, რომ ვიყოთ დივერსიფიცირებულები და რასაც ვახდენთ რამდენიმე პარტნიორთან ურთიერთობით. ახალი ბაზრების იყო ახალი გამოწვევები, ჩვენ აქამდე კანადაში ვიყავით წარმოდგენილი რამდენიმე პარტნიორის მეშვეობით, მაგრამ კვებეკი იყო ახალი რეგიონი, ჩვენთვის ახალი გამოწვევა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო იყო დიდი ბრიტანეთი, ვინაიდან იქ გავიჩინეთ ძალიან ძლიერი და სერიოზული პარტნიორი, რომელთანაც დავიწყეთ თანამშრომლობა. ბერგმანი არის ესეთი ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი კომპანია ღვინის ინდუსტრიის დისტრიბუციაში, ასე ვთქვათ. და რა თქმა უნდა გვაქვს მოლოდინები, რომ ამ ბაზრებზე განვითარდებით და უფრო მაღალ ციფრებზე გავალთ, ასე ვთქვათ. ეს კვებეკი მე მგონი ძალიან საინტერესო რაღაცაა, იმიტომ რომ ძირითადად ფრანგულენოვანი მოსახლეობა, ეს ფრანგულ ღვინოზე მიჩეული საზოგადოება როგორ შეკერეთ, ასე ვთქვათ, რა მოეწონათ ქართულ ღვინოში. აი ეს ამთავარი, აი რა მოწოთ. გასაგებია რომ ორივე მართლა ძალიან მაგარი ბრენდის წარმომადგენელი, კომპანიაც ძალიან ცნობილია ორივე, მაგრამ მეორე მხრივ თქვენ ხართ ელჩები საქართველოსი ქართული ღვინის, მით უმეტეს ქვევრის ღვინის მსოფლიოში. მოწონთ თუ არა კვებეკელებს, ანუ აი ამ ფრანგულ გემოვნებაზე, ბორდოზე და ბურგუნდიის ღვინოებზე გაზრდილ საზოგადოებას ქართული ღვინო და რა მოწონთ ქართულ ღვინოში? თქვენ თვითონ ახსენეთ ქვევრის ღვინო, ანუ
და ელჩებზეც მოგახსენებთ, როგორც ასეთი ჩვენ ვაანალიზებთ და ვფიქრობთ, რომ იმ 8000 წლიანი ისტორიის უწყვეტი რთველის და უწყვეტი ღვინის წარმოება სჭირდება ძალიან ღირსეული გაგრძელება და წარმომადგენლობა. ამ პასუხისგებლობას თბილღვინო გრძნობს საკუთარ თავზე და გრძნობს ყველა მისი თანამშრომელი, განსაკუთრებით ის ადამიანები, ვინც უშუალოდ ღვინოსთან არის კავშირში და მის შექმნასთან. სწორედ ქვევრის ღვინო არის, ასე ვთქვათ, სავიზიტო ბარათი ასეთ ქვეყნებზე და ეს არის უმთავრესი. შემდეგ თავარია რომ ერთი რაღაც მოვაწონოთ, ასე ვთქვათ, ერთი კონკრეტული პოზიციით და შემდეგ უკვე უფრო თამამი ხდება, ასე ვთქვათ, წარდგენა ჩვენი ღვინოების. ქვევრის ღვინო არის ის, რითიც ვაკვირვებთ დიდ ბრიტანეთში, ფინეთში, ნორვეგიაში, შვედეთში, დანიაში და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მათთვის რთულია ბურგუნდიულ ღვინოებთან კონკურენცია და ასევე იტალიასთან და ესპანეთთან. ქვევრმა ხო გაკეთა ეს ამბავი. ჩვენი ხა ევროპული ღვინოები რო გაგვეგზავნა იქითკენ, რა თქმა უნდა, რაღაცა რაოდენობა შევა, მაგრამ ეს ხალხი განებიურებულია, რა მოდი ვთქვათ, ამ საუკუნოვანი ტრადიციების მქონე ქვეყნების, მით უმეტეს ახალი სამყაროს ქვეყნების ეს რაღაც სასწაული გემოებით და ამ დროს უცებ შევდივართ უნიკალურ ნუცასთან. სანამ შემოვიდოდით აქ ვისაუბრეთ იმაზე, რომ რა არის მართლა ზუსტად ჩვენი სავიზიტო ბარათი, რაც თქვენ ბრძანეთ და ასევე შუხმანის ბრენდის და კომპანიის ქვეშ ქვევრის ღვინომ გაამართლა და ნელ-ნელა გაგვიცნესო. რამდენად კარგად გაგვიცნეს ნუცა? უნდა აღნიშნო, რომ შუხმან ვაინსი არის ერთ-ერთი მსხვილი ქვევრის ღვინის მწარმოებელი. ჩვენ დავიწყოთ ქვევრის ღვინის წარმოება საკმაოდ დიდი ხნის წინა და იმაში, როდესაც ყალიბდებოდა ეს დავარქმევდი როგორც ქართული ღვინის უნიკალური მახასიათებელი, თუ რატო გვასხვავებს და იგივე ესეთ ძალიან განვითარებულ ბაზრებზე, რატომაც დაიმკვიდრა საქართველოს ასეთი მაღალი პოზიციონირება და ფაქტიურად შემიძლია თავმად თქვა, რომ ვართ უკვე იმ კონკურენტულ უპირატესობებში და ვდგევართ იმ სოფლიო ღვინის რეგიონების გვერდით, როგორც თუნდაც ბურგუნდი, როგორც თუნდაც იტალია, როგორც საფრანგეთი, ასე ვთქვათ, ამერიკის შეერთებული შტატები, ასე შემდეგ, იმიტომ რომ ქართულ ღვინოს ძალიან მიეხმარა ეს ჩვენი ტრადიცია, ქვევრის ღვინო, ეს გაუფილტრავი, ეს ფაქტიურად გაიზარდა, ხო? საექსპორტო ფასებიც არის გაზრდილი. ხო, თქვენთან ასე არის ლაშა ნუცა მთქვას და მე თქვენ, ანუ რამდენად გაზრდილია ფასი და მოხდით თუ არა იმ რაღაც საოცნებო 3-ელში, 4-ელში, 5-ელში, სადაც ძალიან მაღალი საექსპორტო ფასი აქვს ამ ღვინოებს. ფაქტიურად ჩვენ გვიჭირავს ის ხაზი, რომ წავიდეთ ფაქტიურად ტოპ 3-ელში. ამ ეტაპისთვის ტოპ 5-ელში უფრო შევდივართ, თუმცა 5-ელიდან 3-ელამდე, ასე ვთქვათ, არ არის ძალიან დიდი გზა. ბევრი არის ძალიან გაკეთებული ამ მიმართულებით და თუნდაც ის, რომ აი ესეთ ურთულეს ტენდერებში, როგორც იქნა ეს რეგიონი ნახსენები, ჩვენც ასევე გახლავართ იქ გამარჯვებული და ზუსტადაც რომ ქვევრის ღვინის ხაზით. თავმად შემიძლია ვთქვა, შუხმან ვაინსის მაგალითზე, რომ 15%-იანი ზრდა გვაქვს ქვევრის ღვინოზე. შესაბამისად ეს მოთხოვნა არის აღმავალი. აქამდე თუ მხოლოდ ადგილობრივი ბაზარი ითხოვდა ქვევრის ღვინოს, აი ჩვენ უფრო ტრადიციებიდან გამომდინარე, ხო, რაღაც ტანინია ღვინოს და ასე შემდეგ, ეხლა უკვე დაიწყეს მსოფლიო მომხმარებლებაც, რაც გვასწავლებს. ნორვეგიაში ტიპი ვიკინგი თავისთვის რაღაცა ამ იმებში, რა ქვია, არქტიკის ველებზე გაიჭრა, გამოიჭრა, სახში მოვიდა და ცოლს ეუნება, რომ ერთი ქვევრის ღვინო გამასინჯო. და აი წარმოგიდგენია რა მაგარი რაღაცა. ანუ ნორვეგია, შვედეთი ეს რაღაც ეგეთი ტრადიციული ჩაკეტილი თან სახელმწიფო კონტროლის ქვეშ მონოპოლიური ბაზრებზე ქართული ღვინო შეაღწია და ამის დამსახურება 8000 წლის წინ რომ ქართველებმა სადღაც პატარა ქვევრში ღვინო ჩაწურეს. და ის რომ შევიდა. ჩვენი დამსახურება რაშია მაშინ? აი ის ჩვენი წინაპრები გასაგებია რასა. თქვენ რასაკეთებთ იმისათვის რომ აი ეს ძველი ტრადიციები ნორვეგიელებს, ამერიკელებს, ფრანგებს, იტალიელებს და ასე შემდეგ ჩვენ მოვაწონოთ. რა არის თქვენი დამსახურება? რაზე აკეთებთ აქცენტს? აი ზუსტად კონკრეტულად რომ დავკონკრეტდეთ. რა არის აქცენტირებული თქვენთვის? ნუ პირველ რიგში
ეს რომ არის ასევე იუნესკოს მიერ აღიარებული, როგორც არამატერიალური, ეს უმნიშვნელოვანესი კულტურული, ასე ვთქვათ, აქტივი, ქართველი ხალხის ვიტყოდი, ნიშნავს იმას და მოწმობს, რომ ტრადიცია არის უწყვეტი და ეს გრძელდება. შესაბამისად, მე ვფიქრობ, ყველა მეღვინის, ასევე გლეხის მოვალეობა არის, რომ აი ეს უწყვეტი ტრადიცია გავნაგრძოთ და კიდევ 8000 წელი გაგრძელდეს. შესაბამისად, ის რომ არ შეწყდეს თვითონ ქვევრის როგორც ამ ჭურჭლის წარმოება და ეს შემდგომ გადაცემულ იქნეს შემდეგ თავებებში. და აი ამ ტრადიციამ ნამდვილად არ ასე ვთქვათ ჩაანაცვლოს. მაგრამ ვფიქრობ, რომ ხო მე მგონი. 8000 წელი რა მე ვიტყოდი ხარისხი, ხო მეტი ხო არაფერზე აღარ. ხარისხზე ჩვენ აღარ ვსაუბრობთ. ანუ ორი მე ვფიქრობ ორი მნიშვნელოვანი დეტალი. ერთი არის ანუ ქვევრში ღვინის წარმოება არის ძალიან რთული, იმიტომ რომ იქ ყველაფერი ხელით ხდება, ასე ვთქვათ. პირველი არის ხარისხი, იმიტომ რომ რაც არ უნდა ვეცადოთ ჩვენ და აღმოჩნდეთ ძალიან მნიშვნელოვან ბაზრებზე, მნიშვნელოვან ქსელებში, თაროებში, რესტორნებში და ასე შემდეგ, ანუ თუ იქ არდებს ის ხარისხი, მთელი ეს შრომის ფასი დაკარგულია. და მეორე მე რაშიც ხედავ თბილღვინოს ძალიან დიდ აქტივობას და ასევე სხვა კომპანიებს, ან ძალიან ხშირად ეს ასე ვთქვათ, კომერციულად არ არის საინტერესო. თუნდაც ავიღოთ კვებეკის მაგალითი, იმიტომ რომ რაოდენობა არის ძალიან მცირე და ეს ხო კომპანიის კომერციულად როგორც ასეთ საინტერესო პროექტი არ არის. თუმცა აი ზუსტად ეგ რაც თქვენ ჩამოაყალიბეთ, რომ ნორვეგიაში ვიღაც ადამიანი მიდის და ყიდულობს ქვევრის ღვინოს და ამ დროს საქართველოს ცნობადობა, როგორც ღვინის წარმოების ცნობადობა იზრდება, არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ თბილღვინოს შემთხვევაში ვცდილობთ, რომ ჩვენი წყვილები შევიდანოთ, რომ ქართულმა ღვინომ როგორც ასეთი რეპუტაცია მოიპოვოს, როგორც მაღალხარისხოვანი და მაღალფასიანი ღვინის წარმოებმა ქვეყანა. და თქვათ არ შევიდეთ იმ სტილში, რაც რომელიც ძალიან ბევრ წარმოებულ ქვეყანას დაემართა. გასაგებია. ხარისხი ვახსენეთ და საინტერესოა ფასიც ორივეს კითხავთ წლიდან წლამდე ქართული ღვინის ფასი როგორ იცვლება საერთაშორისო ბაზარზე და საუბარი არის იმაზე ხშირად რომ ხარისხი მაღალია და ფასი არის შედარებით დაბალი. არის თუ არა ეს ასე? ეს ზოგადად გამიჭირდება, თქვა, იმიტომ რომ ფასი ჩვენ თბილღვინოს შემთხვევაში ჩვენ იმ ბაზრებზე სადაც ოპერირებთ ფასი ვფიქრობთ რომ არის შესაბამისი ხარისხი. არის სამწუხაროდ საქართველოს ტრადიციული ბაზრები, საიდანაც მოთხოვნა ყოველთვის არის მაღალი და ფასის მოთხოვნა არის ძალიან დაბალი, ასე ვთქვათ. იმიტომ ჩვენიერი ნაბიჯები იდგმება თქვენი მხრიდან და დივერსიფიკაცია ხდება და მაღალ მოთხოვნა და მაღალანაზღაურებად ბაზრებზე გადიხართ. ერთი კითხვა ამ ფასთან, ხარისხთან დაკავშირებით, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის, რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად ღვინის ექსპორტი გასაგებია, მაგრამ აქ ჩამოსული ტურისტებისთვის ღვინის ტურიზმის განვითარება და რა კონკრეტულ ნაბიჯებს დგავთ, თქვათ, ამ მიმართულებით, თუნდაც თბილღვინო, თუნდაც შუხმან, ვაინსი. ანუ შუხმან ვაინსი, ასე ვთქვათ, შეიძლება თავმად ითქვას, რომ პიონერი არის ღვინის ტურიზმის მიმართულებით, იმიტომ რომ როდესაც ჩამოყალიბდა ბრენდი სოფლის მეურნეობის ღვინის წარმოების მიმართულებით, ავტომატურად შევედით ღვინის ტურიზმის და ტურიზმის სექტორში. შესაბამისად, კახეთში სწორედაც რომ ჩვენი კარებები ღია ყველანაირი ადამიანისთვის, რაც იმას ნიშნავს, რომ ესენი ადევნებენ თვალყურს თუ როგორ კეთდება ღვინო. შესაბამისად, ჩვენ ეს სტუმართ მასპინძლობა გადმოტანილი გვაქვს კომერციაში ამ მხრივ და შესაბამისად ყველა შეუძლია ნახოს და აგემოვნოს სხვადასხვა ტურისტული პაკეტების მეშვეობით, თავად ნახოს თუ როგორ ხდება ეს 8000 წელი ტრადიცია. ღვინის სოფელში ხო? და შემდეგ უკვე ღვინის სოფელში, სადაც ფაქტიურად უნიკალური ხედები იშლება, ნუ კახეთის არაჩვეულებრივი მდებარეობით და ზოგადად ლანდშაფტურად ფანტასტიკური, ამიტომ ნამდვილად არ ჩამოვარდება კახეთის რეგიონი, თუნდაც ბორდოს. არა, მაგაში ნამდვილად დაგეთანხმებით, რომ ცოტას და ხარისხითაც ბორდოს გადაუსწრებ ჩემის აზრით. ქვევრის ღვინოში ხო ბადალი არა გვაქვს და ევროპულ ღვინოშიც გადაუსწრებთ, ეგ არ არის პრობლემა. თბილღვინოს თუ აქ რაღაცა გარკვეული მიმართულებები ამ დარგში, რასაც ქვია, თქვა ღვინის ტურიზმი. ღვინის ტურიზმი ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ის სექტორია, რომელიც წლამდე უფრო და უფრო ვითარდება და ახაც ხალხს გავუსვამდი, რომ ხარისხი არის მნიშვნელოვანი
და ჩვენ თბილღვინოს შემთხვევაში ძალიან ხშირად ვიღებთ სტუმრებს, განსაკუთრებით იმ ადამიანებს, ვისაც აინტერესებს თვითონ ღვინის წარმოების პროცესი. ვენახიდან დაწყებული, დამთავრებული მის, ასე ვთქვათ, საბოლოო სახემდე. სამომავლოდ ვფიქრობ და გეგმავთ, რომ განმავითაროთ ეს მიმართულება ჩვენთან და რაც თავარია მოხმარებას ყოველთვის მომხმარების წინაშე წავდგეთ მაღალხარისხოვანი პროდუქტით. და ყოველთვის ვცდილობთ, რომ რაღაც უკავშირი იყოს ადამიანი, რომელიც ჩამოდის ტურისტი თბილისში და შეიძენს ჩვენ ღვინოს გასინჯავს სადმე, ის ღვინო დავახვედროთ მის ქვეყანაში და პირიქით თუ იქ გასინჯა თბილისში ჩამოვა. პოზიტიურად შეაფასეთ თქვენ 2019 წელი. და ძალიან მიხარია რა, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული პრობლემები იყო, გახსოვთ ალბათ ჩვენი მეზობელი ჩრდილოეთიდან კიდე რაღაც გარკვეულად პრობლემებს გვიქმნიდა მთელი წლის განმავლობაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა პოზიტიური შეფასება არის და სხვათა შორის არა მარტო თქვენ, არამედ ბევრი მეღვინე პოზიტიურად აფასებს. 2020 წელს თუ ასე პოზიტიურად უყურებ და რა გაქვთ კონკრეტულად დაგეგმილი, რა გაქვთ გეგმებში? და შემცირება, კიდე ახალი ბაზრები, ნუცათი დავიწყოთ. 2020 წლისთვის რასაკვირველია ზრდა, განვითარება, იმიტომ რომ ჩვენ წინაშე ძალიან სექტორის წინაშე და ასევე შემდგომ უკვე კომპანიების წინაშე ძალიან ბევრი გამოწვევებია. შესაბამისად, ყველა იმ ახალ ბაზარს, სადაც ჩვენ შევახციეთ კომპანიის დივერსიფიკაციის პოლიტიკის ფარგლებში, უნდა შენარჩუნება, უნდა დაკმაყოფილება, რაც იმას ნიშნავს, რომ შესაბამისი ხარისხის წარმოება, აი ეს უწყვეტი პროცესის შენარჩუნება და რა თქმა უნდა, ასევე სხვადასხვა ბაზრებზე შეღწევა. პროცენტულად რო გამოვხატოთ, აი დაახლოებით როგორ ფიქრობთ შემდეგ წელს, რამდენი პროცენტით ფიქრობთ ზრდას? დაახლოებით 15%-იანი ზრდა გვაქვს სტაბილურად, ბოლო 5 წელია, რაც იმას ნიშნავს, რომ ქართული ღვინით ინტერესდებიან და ეს პროდუქტი არის მოთხოვნადი. სამ 2020 წელზე გადავიდოდით ზოგადი რო არ იყოს, ვიტყვი რატო არის ჩვენთვის, რატო იყო წარმატებული 2019 წელი, ნუ პირველი ციფრებით რო შევაფასოთ 18%-იანი ზრდა გქონდა მთლიანად და აღსანიშნავია, რომ არა რომელიმე კონკრეტულ ბაზარზე, არამედ თვითონ ბაზრებშივე გქონდა, ანუ თითქმის ყველა ბაზარზე გქონდა ზრდა და არ იყო გამოწვეული რაღაც კონკრეტული ბაზრიდან ეს ზრდა. მეორე ჩვენთვის ძალიან სასიხარულო იყო ის, რომ გავაშენეთ დამატებით 40 ჰექტარი მუκუზნის მიკროზონაში, სოფელ შაშიანში და ჩვენმა საერთო თბილღვინოს საერთო გაშენებულმა ვენახების ფართობმა შეადგინა 227 ჰექტარს. და აღნიშნავ ჩვენი ვენახები მდებარეობს მუკუზნისა და კინძმარაულის მიკროზონებში. სასიხარულო ფაქტია, რა თქმა უნდა, აღსანიშნავია, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი პროექტი იყო ინვესტიცია და ბევრს ვლაპარაკობთ ხარისხზე და ინოვაციური ტექნოლოგიებისთვის და საწარმო სიმძლავრეების გაზრდისთვის, რომ გაზრდისთვის მხოლოდ ამ ორი, ასე ვთქვათ, მიმართულებისთვის 3 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია განვახორციელეთ წელს. მნიშვნელოვანი იყო ასევე ჩვენთვის ძალიან ლონდონის კონკურსები, როგორც არის დეკანტერი, IW, ესე International Wine Challenge და International Wine and Spirit Competition და ჩვენთვის რეკორდულად სასიხარულო წელი იყო, იმიტომ რომ 26 ჯილდო მოიპოვა ჩვენმა ღვინოებმა, მათ შორის 1 ოქრო, 6 ვერცხლი და 16 ბრინჯაო. საინტერესო და სასიამოვნო პროცესი იყო ჩვენთვის ადგილობრივ ბაზარზე კამპანია, ვინაიდან ჩვენ აღმოვაჩინეთ კვლევის თანახმად, რომ თბილღვინოს ინფორმაცია საზღვარგარეთის უსხელ მოხმარებელს უფრო მეტად აქვს, ვიდრე ადგილობრივ მოხმარებელს და შესაბამისად 20-20-ზე უნდა გითხრათ და ნელ-ნელა კეთილიო. 2020 წელს რა თქმა უნდა გვეგმავთ ისე ზრდას, დაახლოებით ზუსტად იგივე პროცენტი 18%-იანი ზრდა გვაქვს გათვალისწინებული და ასევე ბაზრების დივერსიფიკაციას მოკლედ ვაგრძელებთ მუდმივად. 40 ჰექტარი ვენახის გაშენებას ვაპირებთ კინძმარაულის მიკროზონაში და საწარმოო სიმძლავრეების გაზრდას ვაპირებთ პარალელურად რაღაც ინოვაციური ტექნოლოგიების. ძალიან დიდი მადლობა. პრინციპში ახლა აქ რაღაც უნდა ამოგვიღო და ჭიქით მიგველოცა. ჩვენი ბრალი. ახალი წელი მაგრამ. ჩვენი ბრალია. შემდეგ გავაგრძელოთ გადაცემის შემდეგ ეს ამბავი. დიდი მადლობა და იმედია მომავალშიც იქნებით ჩვენი სტუმრები. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი. დღეს ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 18 საათსა და 30 წუთზე. მანამდე კი ახალ დღეში დილის ბიზნეს პარტნიორი ჩემი კოლეგა სოფო მაკაცარია. შემოგიერთდებათ. გმადლობთ ყურადღებისთვის. ნახვამდის.
შეუფასებელი საჩუქარი